CNN-ის ჟურნალისტმა, ვინც პუტინთან აიყო მარკლი არის, მე მგონი, ქერა ქალი რომ არის, იმანას თქვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს კაცი არის გიჟი, ეს არის ცივსისხლიანი ადამიანი, რომელსაც თავის იმპერიული ინტერესები აქვს და ასე შემდეგ, ხო და ჩვენც ესე უნდა შევხედოთ და რაც შეეხება აქით ამ ხარეს, აი ისე ტაშზე და ასე ვთქვათ იმ პუტინა ზელენსკის მოხსენიებაზე, მე გამახსენდა ის დაზე ჩვენ 1-2-3-4 თვის წინ ვისაუბრეთ. აი ბაიდენის გონებრივი შესაძლებლობები შეიძლება გასაგები მიზეზების გამო ვერ არის კარგად, მაგრამ ჯასტინ ტრუდოსი ხო იყო, როდესაც მაგალითად იმავე ზელენსკის ნაცისტისთვის აკრევინა ტაში და მთლიან პარლამენტს, ხო ჩვენ გვახსოვს, როდესაც ტაშინელი შეცდო, ხო ანუ საბედისწერო შეცდო, ხო ანუ ეს რა ხდება, ანუ ჩვენ მართალია, ეს არის ელიტების კრიზისი, ხო ელიტების კრიზისი, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ანუ გამოსავალი აღარ არსებობს, ხო ანუ რაღაც ან ყველაზე რთულა ეს ინტერეგნუმი, რაც არის გრამში, რასაც ეძახდა, ხო რომ ანუ ახალი იბადება ძველი, ისე ძველის ლოგიკით ხოროს, ეს ძველის ლოგიკა უკვე ყველაზე საღად მოაზროვნეს, ამაზე ყველაზე გულიერეო, ვინც ხედავს, რომ ხა მაგალითად, რავი ადამიანს, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს ბაიდენს, აწვალებენ ელემენტარულად, აი ადამიანურად გეცოდება, აწვალებენ, რომ ამყოფებენ პრეზიდენტის თანამდებობაზე.